Dialogis mizani srulat da komplektebuli parlamenti, amis shesakheb Eurokavshiris elchma ganatsxada. Karl Hartzelis tkmit parlamentma unda aigos pasuxis mgebloba im gamotsoebze, romlis tsinashets moklevadian periodchi sakartvelo dgas. Always see solutions. Mij ყოველთვის ხედავ გამოსავალს. Გასულ პარასკევს ჩვენ ჰქონდა შეხვედრები ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან, რომლებიც ვფიქრობ სასარგებლო იყო და ნაყოფიერი. Იმ თვალსაზრისით, თუ სად შეიძლება ვიპოვოთ წინსვლის გზა საქართველოს სასარგებლოდ, პარლამენტის სასარგებლოდ, რომელიც იქნება მზად იმ მნიშვნელოვანი გამოწვევებისთვის, რომელთა წინაშეც ქვეყანა დგას მოკლევადიან პერსპექტივაში. Ასევე გააუმჯობესებს წინსვლას ევროპულ გზაზე საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობების გამტკიცებისთვის. Ეს არის ის, რისთვისაც მე ვიბრძვი. Ეს მცდელობა გაგრძელდება და იმედი მაქვს საბოლოოდ მივალთ იმ მომენტამდე, როდესაც ამ დისკუსიებში წინსვლას მივახცევთ. Აბსოლუტურად აუცილებელი და არსებითია, რომ საბოლოოდ მივიდეთ იმ მდგომარეობამდე, სადაც საქართველოს ეყოლება სრულფასოვანი პარლამენტი, რომელიც მზად იქნება გაუმკლავდეს იმ პასუხისმგებლობებს, რომელსაც საქართველოს თითოეული მოქალაქე ელოდება. Ეს უნდა იყოს მიზანი და ამისკენ უნდა ვისწრაფოდეთ. Ამას სჭირდება ლიდერობის უნარი და პასუხისმგებლობა, რომელიც ყველა მხარემ უნდა აიღოს.